Სებას რაც შეეხება სააპელაციო სასამართლოს მოსამართლეებმა აირჩიეს ლაშა ჩხიკვაძის გზა და მათაც მოაწერეს ხელი განაჩენს, რომელიც არის ყალბი ცალსახა და თავად ეს მოსამართლეები ამაში დარწმუნებულები არიან, მაგრამ მათ გადაწყვიტეს, რომ იკისრონ ეს მძიმე ტვირთი, რაც ნიშნავს საქართველოს ევროპული მომავლისთვის ხელისშემშლელი გადაწყვეტილების ზალაში დატოვება. მან პატიმრობაში დატოვა ნიკა გვარამია და ერთადერთი რაც შეცვალა იმის გამო, რომ აქამდე ნიკა გვარამია პატიმრობაში იმყოფებოდა ავტომობილის გამოყენებისთვის პირადი მიზნებისთვის, ეხლა თქვა, რომ 2015 წლის ეპიზოდზე, სარეკლამო შემოსავლების ეპიზოდზე გამოყენებული უნდა ყოფილიყო პატიმრობა. ეს არის და ეს, არ ვიცი, მათი არჩევანია, მე დარწმუნებული ვარ, რომ ისინი ძალიან ძალიან ძიმედ მინანებენ არც თუ ისე შორეულ მომავალში ამ გადაწყვეტილებას. შეწყალების მექანიზმის გამოყენებაზე და მიმართავ პრეზიდენტს. ამასთან დაკავშირებით ნიკა გვარამიას დაფიქსირებული აქვს პოზიცია და ბუნებრივია, რომ აპოზიციაზე რჩება. განსაჩივრებას ვიღებ.